Ახალი სკანდალი ლევან გაჩეჩილაძის გარშემო ქართული პარტიის ლიდერი ნასვამ მდგომარეობაში პარიზის აეროპორტში დააკავეს. მიზეზი ბორძე ხომალდის მეთაურისთვის შეურაცხყოფის მიყენება გახდა. თემის დეტალებს ნატა მახულაძე არკვევს. Ეს არის პატაკი, რომელიც ფრანგ სამართალდამცველებს გადაეცა აერზენას ბორტგამცილებლებისგან, ასევე აერზენას ხომალდის მეთაურისგან. მასში ნათქვამია, რომ მგზავრი ლევან გაჩეჩილაძე, რომელიც იმყოფებოდა ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ, ფეხებს აწყობდა ილუმინატორზე, ჭერზე და ასევე ფეხებს აჭერდა ბორტგამცილების გამოძახების ღილაკს. ამის შემდეგ უკვე მას შენიშვნა მისცა ხომალდის მეთაურმა რამდენჯერმე თანაც, თუმცა ლევან გაჩეჩილაძე არ დაემორჩილა ამ შენიშვნას და მან შეურაცხყოფა მიაყენა, სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ხომალდის მეთაურს. მგზავრი ლევან გაჩეჩილაძე იჯდა ბიზნეს კლასში. იგი თავიდანვე ამოვიდა ნასვამ მდგომარეობაში. მას ფეხები ქონდა შემოლაგებული კედელზე. ბორტგამყოლთა გამოსაძახებელ ხილაკს აჭერდა ფეხით. რაზეც მიიღო შენიშვნა ხომალდის მეთაურისგან. როდესაც შენიშვნები მიიღო, მაშინ თავისი უკმაყოფილება გამოხატა გინებით ხომალდის მეთაურის მიმართ და აზრი დაებადა, რომ ხელი შეხებითაც გასწორებოდა ხომალდის მეთაურს. ინსტრუქციის თანახმად ხომალდის მეთაური ვალდებულია შეავსოს ბლანკი და აცნობოს პოლიციას, რაც მან გააკეთა და პარიზის აეროპორტში, როგორც კი გაჩერდა თვითმფრინავი და ტრაპი მიადგეს, ჩვენ გადავეცით ეს ბლანკი. ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდით დაკავშირებოდით ლევან გაჩეჩილაძეს, თუმცა როგორც მისმა პრესსამსახურმა განაცხადა, ლევან გაჩეჩილაძე და კოკა გუნცაძე დახურულ შეხვედრებს მართავენ, შესაბამისად ამ დრომდე მისი კომენტარი არ არსებობს. რამდენადაც ცნობილია, ლევან გაჩეჩილაძესთან ერთად ბიზნეს კლასში ამ დროისთვის იმყოფებოდა ეროსი კიწმარიშვილი, რომელსაც როგორც ბორტგამცილებლები ყვებიან, მართალია ეძინა, თუმცა როგორც დღეს ჩვენ ეროსი კიწმარიშვილს ვკითხეთ, მან განმარტა, რომ მსგავს ინციდენტს ადგილი არ ჰქონია და ეს უბრალოდ არის პროვოკაცია. ამ ინციდენტის შესახებ არ არის ინფორმირებული არც ირაკლი ოქრუაშვილი, რომელთანაც სტუმრად მიდიოდა გაჩეჩილაძე კიწბარიშვილის დუეტი. სერიოზულად მეკითხებით მაგრამ აქტივაზე? მართლა სერიოზულად გეკითხებით, მაინტერესებს რამდენი ჯარიმა გადაიხადა პოლიციაში. მე რომელი ისნახეთ საინფორმაციო ბიურო რო ნებისმიერ თემაზე, თუნდაც იმაზე, რომელიც არასდროს არ მოხდა ბუნებაში, ისე რა ვქე, უნდა მირეკოთ და კომენტარები მაკეთებინოთ. რამდენადაც ცნობილია, როგორც კი ბორტი დატოვა, აერზენას თვითმფრინავის ბორტი დატოვა ლევან გაჩეჩილაძემ, ის დააკავეს ფრანგმა სამართალდამცველებმა. ჩვენ ამ დრომდე ვარკვევს, რა სახის ჯარიმა გადაიხადა ლევან გაჩეჩილაძემ პოლიციაში.